ყველას ეს პროცესი აქ ქუთაისში, რომელიც ახლა ხდება ჩვენ შემთხვევით გავიგეთ და მე ასე მგონია, რომ აქ ხალხთა რაოდენობა სწორედ ამით არის შედარებით ასე მცირე, იმიტომ რომ ბევრი ჩვენთაგანი, ჩემი სულიერი შვილები კერძო, თუნდაც და ჩემი ახლობლები თბილისში წავიდნენ, რათა თავიანთი აი ეს სამშობლოსადმი თავი სარწმუნოსადმი სიყვარული გამოეხატათ სწორედ ჩვენ გმირების და ვაჟკაცების გვერდში. მე მინდა ჩემო საყვარლო ადამიანებო, როგორც მოძღვარი, აი ესეთი რამე გითხრათ, რომ მე მქონია შემთხვევა პირადად, აქ ამები ძანდებიან, ჩამიბარები არსება ისეთი ადამიანებისაგან, რომლებიც დაუშვათ შეცოპილნი იყვნენ ამა თუ იმ ცოდვებში, იმიტომ რომ მეც ადამიანი ვარ და ცოდვიშვილი ვარ და მეც გამივლია ის ეტაპი და გზა, რასაც არსება და სინონიმი ეწოდება, და ჩვენ არასდროს არ მომწილა, რომ რომელიმე მათგანისათვის ან შეურაცხყოფა მიგვეყენებიოს, არ მომფერებულიყავით და არ გვეცადა, რომ ისინი ქრისტეს გზაზე დაგვეყენებიოს.